მოგესალმებით, ეს შეგადაცემ ის აქცენტი მე თამინა საიძე ვარ დროთა გადაცემაში საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის შესახებ ვისაუბრებთ. აქვე ვისაუბრებთ შემთხვევით და ჩვენ სანამოქალაქეებს და გულშემატკივრებს მიულოცავ ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს და მიხარია რომ დღეს ამ თემაზე გვიწევს უკვე კანდიდატის ქვეყნის სტატუსით საუბარი. გადაცემაში სტუმრად გვერთობა მედიის ადვოკატირების კოალიციის ხელმძღვანელი მამუკან ფულაძე. მოგესალმებით მამუკა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით თემო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მეც ცალსახად ღია და პირდაპირ უერთდები ამ დიდ წარმატებულ დღეს, როდესაც საქართველომ ევროპის კავშირის კანდიდატის სტატუსი, წევრობის კანდიდატის სტატუსი, ეს არის დიდი გზა, ძალიან საინტერესო მოგზაურობა და საქართველოს მოსახლეობისათვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მათი დამსახურება, მათი ხმა გაგონილი იქნება და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მსახურება, ეს გზა ჩვენ ისტორიულ არჩევანის მისიის შესრულებას, როგორც არის ევროპულ ოჯახში წევრობა და გაერთიანება ევროპის კავშირში. მადლობა. ბატონ მაკა, მინდა აი მოგწყობოთ, ასე ვთქვათ, შევაჯამოთ ის მონაკვეთი, რაც ამ სტატუსის მოპოვებამდე დაგვჭირდა. რა გზა გაიარა საქართველომ, მოქალაქეებმა, ხელისუფლებამ, რა ნაბიჯები გადაიდგა და ასე ვთქვათ, ხო, თქვენ შეფასება მაინტერესებს ამ საკითხზე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკითხს აშუქებთ და მე ყოველთვის ვაკურდებოდი და თვალსვადებდი თქვენ მედიის საქმიანობასაც ამ მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა მედია, რომელიც თავისი დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკით, მიუკერძოებლით და ღირებულებით გამოირჩევა, მოსახლეობას დროულად, თანმიმდევრულად აწოდებდა ინფორმაციას ამ პროცესთან დაკავშირებით. პირველ რიგში აღნიშნოთ, რომ არ არის შემთხვევითი, როდესაც ევროპის კავშირის თვითონ ევროპის კავშირი წევრი სახელმწიფოების წარმომადგენლები ღია და არაერთხელ აცხადებდნენ, რომ ჩვენ გავიგეთ საქართველოს მოსახლეობის ხმა, ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს მოსახლეობას და გავითვალისწინებთ მის თხოვნას. რა არის თხოვნა? საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობამ არაერთხელ დააფიქსირა პოზიცია, რომ გვინდა ევროკავშირში გაერთიანება და ევროინტეგრაციის პროცესი და ეს გამოიხატა არა მარტო გამოკითხვებში, რომელიც პრაქტიკულად ძალიან მაღალია და არასოდეს არ იცვლება თუ არა გასდესაკენ, არამედ საქართველოს მოსახლეობა პირდაპირ მნიშვნელობით აქტიურად კონსტიტუციის ფარგლებში დაიცვა საქართველოს არჩევანი. თუ გავიხსენებთ ხელისუფლების განცხადებებს, მათ შორის არ უნდათ კანდიდატის სტატუსის განცხადების შეტანა, ჩალისფასია, ის დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც მიმდინარეობდა როგორც ქვეყნის შიგნით პირების მიმართ, ღია და აქტიურად ეწეოდა პროდასალო კამპანიას, ასევე ევროპული პარტნიორებისა რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან აქტიურად ცდილობენ სახელმწიფოს ქვეყანას დაეხმარონ, მაგრამ რა თქმა უნდა გადამწყვეტი როლი საქართველოს მოსახლეობამ შეასრულა, რომელთაც პოზიცია არ შეიცვალა მიუხედავად ამ გამოწვევებისა და პრაქტიკულად აი გუშინ საუბრობდი ეს გემი, რომელიც საქართველო არის, ეს მესაჯის როლიც კი შეასრულა და მიმართულება აიძულა ხელისუფლებას, რომ გადაედგა ის ნაბიჯები ფორმალურად, მაინც რომ საქართველოს ეს კანდიდატის სტატუსი მიიღო. საქართველოს მოსახლეობის არჩევანი არის დაკავშირებული იმ რეალობასთან, რომელიც დღეს გვაქვს. ერთი მხრივ არის ოკუპანტი სახელმწიფო, ის მოდელი ცხოვრების, ის სახელმწიფო, რომელიც გთავაზობს და რუსეთი არ ერიდება მის დემონსტრირებას ღიად საჯარო და ექსპორტს, და ის მოდელი, რომელიც ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში არის. კეთილდღეობა, უსაფრთხოება, დამოუკიდებელი სასამართლო, ფით რეალიზაცია, უმაღლესი დონის განათლება, პენსია, ჯანმრთელობა, დაზღვევა და ასე შემდეგ. ან ის მაღალი დონის ცხოვრების სტანდარტის, მაღალი დონის უსაფრთხოება და კეთილდღეობა, რომელიც ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში არის, ზუსტად ამ რეკომენდაციების საფუძველზე და შემდგომ რეკომენდაციების საფუძველზე განხორციელდება. საქართველოს სასახად ჭირდება ევროპის კავშირის წევრობა. ჩვენ გადასარევად ვიცით, როგორ ცხოვრობს ხალხი იქ, როგორ ხერხდება, აი ამ წარმოთქმით ამ სახელმწიფო და თვალყურსვადგმებით დარდობით ნერვიულობით რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ხო, ევროპული საბჭო. ეს არის დემოკრატიული წყობა, ყველას ასეთ ითვალისწინებენ, ყველას ეკითხებიან და არავის აკვირდებენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც როგორც სარგებელს მივიღებთ, ასე ჩვენ წვლილსაც შევიღებ, შევიტანთ საბოლოოდ, როდესაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფო გავხდებით. ამიტომ ეს ხელისუფლების მიმართ მოსახლეობის დაკვეთა ხელისუფლების მიმართ სასახა არის და რაც უფრო სწრაფად და ეფექტურად განხორციელდება ეს რეკომენდაციები, ეს არის არა ევროკავშირისათვის, ეს არის ჩვენთვის. ეს არის, რომ უკეთესი სასამართლო ფონდის დამოუკიდებელი,
დამოუკიდებელი არჩევნები, პლურალისტური მედია გარემო და ასე შემდეგ. ევროკავშირისთვის არ არის ეს შესაძლებელი. ეს არის ჩვენთვის, ну, ჩვენი მდგომარეობა მოსახლეობის უკეთესი გახდეს. როცა თქვა რაღაც არჩევანი გვაქვს, მოგზაურობის გარდა, თქვა საქონლის სიდვა განათლება, მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მარტივი და გასაგები მიზეზის გამო ირჩევს ევროპულ ქვეყნებს, იმიტომ რომ უკეთესი ხარისხის განათლება არის, მაღალი ანაზღაურება არის, დახმარება არის, დაზღვევა არის, უსაფრთხოება არის. ეს შესაძლებელია განხორციელოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მაღალი სტანდარტის კანონმდებლობა, პრაქტიკა, მედია გარემო, სასამართლო კურსე იქნება. სოფლიოში არ არსებობს სხვანაირი მოდელი, იყოს მდგრადი კეთილდღეობა და არა მოჩვენებითი, იმიტომ რომ მოჩვენებითი სირეოდი, თქვა, კეთილდღეობა არანაირად არ იქნება მდგრადი, თუ დემოკრატიული ინსტიტუტები არ ასამისუკა. იმიტომ რომ მე ეს კრიზისის ეფექტურად ვერ გავმკლავდი. ამიტომ მე კიდე ერთხელ კეცვიტყვი საქართველოს მოსახლეობის მიმართ, ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა, ღია დაფიქსირება, აქტიური თავდაცვა, აი ეს დროშის გაშლა მარშით ყველა რეგიონი იყო ჩართული და მაქსიმალურად ცდილობდნენ ჩვენი ხმა ევროპული სახელმწიფოებისთვის მიგვეცნონ, რომ ეს ჩვენი არჩევანია და შესაბამისად ეს არის შეტყობინება ხელისუფლების მიმართ, რომ ჩვენ გვინდა ეს. გადასარევთ ვიცით, როგორი მოდელი არის ცხოვრების უკეთესი და გადასარევთ ვიცით ჩვენს ევრონულ იმსის, ვთქვათ, თვისებები იქნება, სიკეთე იქნება, თუ საგანძეული იქნება, თუ დავამაყობთ, არა თუ შენარჩუნებული იქნება, კიდე უფრო დიდხანს გაგრძელდება და იქნება, ვთქვათ, დაცული. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს მეორე ალტერნატივა კამპანიის არის დანიშნული. პირველში ულოცავ და წინ გვაქვს კიდე დიდი გზა, დიდი მოგზაურობა, რომელსაც ნამდვილად აი ამაზეც აუცილებელია, რომ ამ დროს ჩვენ ვცხოვრობთ, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები აი უკრაინის ომის შემდგომ გარემოება ძალსახად შეიცვალა. ამ ყველა ხდებოდით რუსეთის იმპერია, თქო, ჩვენს თავზეც ვიცნიეთ არაერთგზის და საქართველოს იცავდა და იცავს დღემდე მეტად თავს საქართველოს მოსახლეობა. მაგრამ უკრაინის დროს გამოცოცხლება მოხდა თვითონ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, რომ ესეც აღარ შეიძლება, უნდა სხვანაირი მიდგომა იყოს. ხდება ხოლმე ასე ისტორიაში, რაღაც ისტორიული შესაძლებლობები მოგეცემა და ეს მოხდა დღეს. ამიტომ ეს შესაძლებლობა, რომ მაგალითად დრო რო გავადა ხალხს მოუყვებით ევროკომისიის გადაწყვეტილებას, მე ევროპულ საბჭოს გუშინ ახდებოდა ქალაქის სოციალურ ქსელებში, ანუ ვისაც სამდროგო შეიძლება, აი ყველა ერთმანეთს ულოცავდა. ხშირად გვესმის, რომ აი პოლარიზაცია, ეს არის თავს მოხვეული პოლარიზაცია, ხელოვნური პოლარიზაცია ქვეყანაში. არის საკითხები, რომელზეც განსხვავებული აზრი შეიძლება იყოს, ეს ნორმალურიც არის, მაგრამ ევროკავშირზე რო იყო მცდელობა ხელისუფლების მხრიდან საზოგადოების აზრი გაიხლიჩა და მაქსიმალურად შეიმცირებინა მხარდაჭერთა რაოდენობა, ეს არ გამოვიდა, იმიტომ რომ ეს არის ეროვნული თანხმობა. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა სხვადასხვა რეგიონიდან, პარტიული სიმპათიებიდან თუ ასე შემდეგ, ყველას გვინდა ევროკავშირის წევრობა და დაახლოება. შესაბამისად, ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელსაც მოსახლეობა აირჩევს, მიუხედავად იმისა, ვის მიცემთ ხმას, ეს დაკვეთა არ შეიცვლება. ამიტომ ჩვენსავე ინტერესი არის და არა ევროკავშირის, პირველ რიგში ჩვენს ინტერესი, რაც უფრო სწრაფად ჩატარდება შესაბამისი რეფორმები და ევროკავშირი ყოველთვის მზად არის კონსულტაცია გაგიწიოს, დაგვეხმაროს, რომ ჩვენი მდგომარეობა მოსახლეობის გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ კანონმდებლობასთან ერთად პრაქტიკა, დამოუკიდებელი სასამართლო, უსაფრთხოება ქმნის ბიძგებს და იმპულსაძლებს ქვეყნის შემდგომ განვითარებისთვის. თქვენს აღწერეთ და მეც უნდა მეკითხა, თქვენ მოგვისმენია ხელისუფლების მხრიდან არაერთი დამაკნინებელი განცხადება, რომ სტატუსი არაფერს არ ნიშნავდა ისეც, რომ თქვათ რაღაცა ისეთი აჟიოტაჟი მოყოლოდა ქვეყანაში მის მიღება არ მიღებას. დღეს ვხედავთ, რომ თითქმის ყველა ქალაქში აღენიშნება გამოიფინა დროშები, მიუხედავად იმისა, რომ ასევე გვახსოვს 26 მაისს წინა, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის დღეს არც გამოიფინა ეს დროშები, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ არ იყო საჭირო. აი ამ ყველაფერს გათვალისწინებით, დღეს თუ ხედავთ, ვთქვათ,
შეცვლილ რიტორიკას ხელისუფლების მხრიდან და საარჩევნო წელის მოახლოებასთან ერთად როგორი მოლოდინები გაქვთ, ასე თქვა, გააგრძელებს თუ არა ხელისუფლება აი ევროკავშირის? ასე კიდე ძალიან დიდი მადლობა თემო ამ კითხვისათვის, ძალიან რელევანტური არის. მე პირველ რიგში მჯერა საქართველოს მოსახლეობის და მისი არჩევანის და მისი სიფხიზლის თუ გავიხსენებ, თქვა, ნუ პრაქტიკულად მოსახლეობა მაიძულა, განაცხადი შეიტანა, იმიტომ რომ ხელისუფლების წარმომადგენლის სულხიერი პირდაპირ დააფიქსეს 25 წლამდე არ შევიდნენ განაცხადს. მერე რუსული კანონი, ფრენების აღდგენა, პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი, ნიკა გვარამია საკითხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სასახად მიანიშნებდა, რომ ის მიმართულება დასავლეთისკენ ინტეგრაციის, ამ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა, რომ სხვა მიმართულებით წასულიყო ეს. მათი რიტორიკაც და ასეთი იყო. მაგრამ ზუსტად ის, რომ მოსახლეობას და ეს ზეპარტიული საკითხი, ანუ პარტიულ მიკუთვნებას აღარ მიეკუთვნება, ამიტომ გამოვიდა მოსახლეობა აქტიურად დასაცავად რუსულ კანონის დროს ევროპული არჩევანისა. ამიტომ ეს სიფხიზლე დარწმუნებული ვარ შენარჩუნებული იქნება. მიუხედავთ იმისა, თქვა, რიტორიკას იგივე იქნება უარეს თუ ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ მოსახლეობა უნდა იყოს ფრთხილად და როცა დადგება ის მომენტი, რომ თქვა, დაცვის საკითხი იქნება თუ ზეიმის, ყველა ერთად აღნიშნა. ამიტომ დღეს ვიზეიმოთ, გუშინ დავიწყეთ ეს ზეიმი, დღეს გაგზელდო ხვალ, ორშაბათიდან უკვე მაქსიმალურად ჩვენსავე ინტერესში შედის საქართველოს მოსახლეობის ჭირდება უკეთესი ცხოვრების პირობები, უკეთესი გარემო, რა ზუსტად ამ ევროინტეგრაციით არის შესაძლებელი. იქ შეიქმნება ახალი შესაძლებლობები, პროექტები ჩაერთვება, რეფორმების ის აუცილებლობა, მაგრამ კიდე ერთხელ აღნიშნავ, ის რეკომენდაციების 12 იქნება თუ პრიორიტეტ თუ 9, თუ შეხედავ და დააკვირდებით, პირდაპირ მინიშნებები იყო და არის იმ სერიოზულ პრობლემებს, რომელიც ქვეყანაში არის და მათი გაუმჯობესების, ანუ ვინისარგებლებს, ანუ დამოუკიდებელი სასამართლოთი ვინისარგებლებს საქართველოში, დამოუკიდებელი არჩევნებით, დამოუკიდებელი მარეგულირებით, ჩვენ პირველ რიგში აქ შეიქმნება ისეთი გარემო, რომ საქართველოს მოსახლეობას აღარ დასჭირდება გაქცევა. ევროკავშირთან დაახლოება ბუნებრივია, მე ვალდებულებას გულისხმობს, აი გარდა პოლიტიკური სტატუსისა, რაცაც თქვა სავარაუდოდ და ესეც იქნება, რომ მოსახლეობის დიდი ინტერესია, არის ის ფინანსური მხარდაჭერა, რასაც ქვეყანა ევროკავშირისგან მიიღებს ამ სტატუსის მოპოვების შემდეგ, იმიტომ რომ გაიხსნება თქვა განათლების რომელსაც უფრო მეტი პროექტი გახდება თქვენ ახალგაზრდებისთვის, შემისაწვდომი, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტებიც უფრო მეტი განხორციელდება ევროკავშირის დაფინანსებით. აი ზოგადად რა სარგებელს მიიღებს ამ პერიოდში ევროკავშირისგან ჩვენი ქვეყანა? ეს არის ეტაპობრივი პროცესი. ევროკავშირს ახასიათებს და ეს არის მდგრადი პროცესი, ეტაპობრივი გადასვლა შემდეგ ნაბიჯებზე, რომელსაც დამატებითი დაინტერესებაც არსებობს, ხო, ამ სარგებელი. თუ დავაკვირდებით ეს პროცეს, ვიზა ლიბერალიზაციის, ასოცირების შეთანხმება, ანუ გეძლება შესაძლებლობა, შანსი, რომ შენ ეს გამოიყენ. ანუ ახალი პროექტები იქნება, ხო? ვთქვათ, ვიზო მიმოსვლა. ეს შეიძლება პირდაპირ არ იყოს, მაგრამ ყველაფერს თავიდანვე, ვთქვათ, საკონსულოებში რიგში დგომა და ასე შემდეგ. ეს აღარ არის დღეს აქტუალური, ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს. გარდა ასეთი, ვთქვათ, იგივე სავაჭრო ურთიერთობის დროს და ასე შემდეგ, ახალი დაახლოების პროცესი გაიხსნება, პროექტები, ანუ ეს არის ევროკავშირ გეუბნება, რომ შენ რეფორმები უნდა და ჩაატარო, რომ ჩემს სისტემას და იმას დაუახლოვდე, იმიტომ რომ პრაქტიკა მათ ჩვენ ეს არის კარგი. ის არის დინამიკის სფერო, თვითონაც სწავლობენ, თუ რამე არის შესაძლებელი უკან დასაბრუნებელი, მაგრამ ეს არ ხდება გაუცნობიერებლად, ეს არ ხდება შესაბამის კვლევების გარეშე და რაც აქვთ ათეული წლები არის ეს დამტკიცებული. ამიტომ ნებისმიერი მიმართულების დაახლოების, ამიტომ შემდგომი ეტაპი უნდა იყოს, რაც უკრაინას და მოლდოვას აქვს, მოლაპარაკების გახსნა, ხო? ეს ის საკანონმდებლო რეფორმა შეიძლება ერთის ხორე აღარ დაინახო, მაგრამ ის საფუძველს ქმნის შემდგომი ეტაპისათვის. პროექტების გახსნა, რომელსაც წინაპირობა უნდა შეასრულო და უახლოვდე. ამიტომ ეს მომდი თქვა, არავინ არ უშლის საქართველოს ხელისუფლების ხელს რეფორმები იმაზე უფრო სწრაფად ჩაატარონ, ვიდრე თქვა ევროკავშირი გეტყვის. პირიქით ევროკავშირი ყოველთვის დაგეხმარება რეფორმების ჩასატარებლად, რომ საბოლოო ჯამში მე ხელშესახები სულებები იგრძნოს საქართველოს მოსახლეობამ. ამიტომ
ის გეგმაც როდესაც შემუშავდება ჩვენი მხრიდან უნდა იყოს მეგობრებო ალტერნატივა რა გვაქვს ევროპული კეთილდღეობა უსაფრთხოება ერთის მხრივ თუ ოკუპანტის სახელმწიფოს მიერ დაპყრობა და ოკუპანტის სახელმწიფოს სახელმწიფო მოდელი ხო ანუ რამდენი საუკუნე უნდა უაკვირდებოდეთ და ხვდებოდეთ საქართველოს მიცის ვინ არის ოკუპანტი ამიტომ როგორც ითქვა მეტი უარესი რა უნდა იყოს რომ ხელისუფლებამ გააცნობიოს რატო სჭირდება ეს აქტიური რეფორმები ამიტომ ის ვიწრო პარტიული ინტერესები უკან უნდა იყოს გადაწეული რაღაცა სარგებელი ნახონ რაღაცა ეს არა ეს რეფორმები ქვეყნისთვის აუცილებელია და ისტორიული შანსის ხელიდან გაშვება რა თქმა უნდა დღესაც და სამომავლოდ ისტორიაც გასცემს ამას საკადრის პასუხს აი შეგვიძლია თქვა თუ არა რომ მაგალითად კანდიდატის სტატუსი უფრო მეტ ინსტრუმენტს ასე თქვა შექმნის და მეტ ბერკეტს შექმნის ხელისუფლებისთვის რომ არ მიიღოს ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო გადაწყვეტილებები ან რაღაც ვიწრო გადაწყვეტილებები რომელიც თქვა ძალიან ვიცემსახურება თუ შეგვიძლია ვიცნოთ ამ ხელისუფლების ბუნებას არაერთხელ ვინახავს პირველ წელი არ არიან ხელისუფლებაში მათი განცხადებები ქმედებები ამიტომ ჩვენ დავიღოთ ფიზლად რომ ქვეყანა მოსახლეობამ არ დაკარგოს ეს შესაძლებლობა და ყველა მეთად გავახორციელოთ კონტროლი იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ჩვენთვის ყველასთვის ან ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის მნიშვნელობა არ აქვს ხოლმე მედიაში მუშაობთ სამოქალაქო სექტორში სამშენებლო ინდუსტრიაში არ აქვს მნიშვნელობა ეს ყველას გვეხება ეს ქვეყანა ყველასი არის და ყველა უნდა შეძლო თანაცხოვრება აუნ ისე თანაცხოვრებ რომ გარემო პირობები გაუმჯობესდეს ამიტომ მე ნდობის საკითხს ასე ვერ ვიტყვი არც ერთ ხელისუფლებას არ უნდა ნდო მითუმეტე სამ ხელისუფლებას თუ არაედგზის ეს დაუფიქსირებია უჩვენებია მაგალითზე როგორ დგამს არადემოკრატიულ ნაბიჯებს მიმართულს ვიწრო პარტიული ინტერესისათვის ამიტომ ჩვენ უნდა უფრო ფიზლად უნდა ვიყოთ რომ ეს მოგზაურობა საბოლოო ჯამში დასრულდეს იმ პროცესით რასაც ქვია ევროპულ ოჯახში გაწევრი აა შემდეგ ეტაპი კანდიდატის სტატუსს მოსდევს წევრობის მოლაპარაკებების დაწყება. ხშირად არის ხოლმე საუბარი რომ არსებობს ღია ფანჯერა რომელიც ხანდახან იკეტება. აი თუ შეგვიძლია საუბარი თქვათ ნორმალურ პირობებში საშუალო დრავატა შეიძლება დაჭირდეს ქვეყანას იმისთვის რომ რეფორმები განახორციელოს და გადავიდეს უკვე შემდეგ ეტაპზე რასაც უკვე მოლაპარაკებების დაწყება ქვია. ისტორიულად თუ ევროკავშირსაც შეხედავთ, ეს არ ხდება ყოველ წელს გაწევრიანება, ყოველ წელს სახელმწიფოები არ უერთდებიან ასე შემდეგ. ანუ გარემო, ეს არის პოლიტიკური ორგანიზაცია ასევე და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავახლოვდეთ მასაც. და ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეუსაბამო ზუსტად ამ პოლიტიკური მასთანაც იყო ბოლო შეფასებებით, ბოლო რამოდენიმე შეფასება იყო, მაგრამ ვადებს კიდევ ერთხელ ის რომ თვითონ ევროპარლამენტი ვინ წარმოიდგენდა რომ გერმანიის ელჩი გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო ღიად პირდაპირ მოგიწოდებს რომ რეფორმა ჩაატარე ანტიდასალური განაწყვეტელებები არ მიიღო რომ ქვეყნის მოსახლეობის თხოვნა შესრულებული იყოს რა თქმა უნდა გარე ფაქტორების ასრულებენ როლს მაგრამ დღეს არის მიღებული გადაწყვეტილება გაფართოებასთან დაკავშირებით შესაბამისად ეს პროცესი წლებს ზუსტად ვერან ვერიტყვის, მაგრამ რაც უფრო ან ჩვენზეა დამოკიდებული, რაც უფრო სწრაფად ჩავატარებთ რეფორმებს არა ბრიუსელისთვის და არამედ საქართველოსთვის. ხო, შევხედოთ მეგობრებო, როგორ მდგომარეობა ნებისმიერი მიმართულებით, ტენდერები როგორ ტარდება ევროკავშირში, განათლების სისტემა როგორი არის, უმაღლესი განათლება, სასკოლო განათლება, ჯანდაცვა, დაზღვევა, ამას ჭირდება შესაბამისი რეფორმები. ის საკანონმდებლობაზე შექმნა დაცვა რომ დამატებითი ინვესტიციებიც იყოს მოზიდული. ამიტომ ჩვენზე არის ეს მნიშვნელოვანი წილად დამოკიდებული. ამიტომ ისტორიული ფანჯარა ეს არის რომ გარე ფაქტორი ვეუბნება კის. ამიტომ ნახოთ. ეს ამიტომ რამოდენიმე ეტაპიანი არის. ერთ დღეს ეს როგორც სპორტულ საფეხბურთო კლუბში ერთ დღესაც არავინ არ გაგაწევრიანებს თუ მეტაპზე არ მიხვან თუ შენსავ ინტერესი არის ხო? რო შენ იყო მოძლიერებული რომ მე კონკურენციაში შეხვიდე, შენ წული შეიტანო და შენ სარგებელი მი. ამიტომ თქვათ არის არაერთი მინიშნება თქვათ წლებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს იმდენად მცირე წელია, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო 2022 წლის თებერვლამდე. ეს აი ესეთი რომ არაერთგზის განსხვავებით ლისაბონიდან თბილისამდე არის ევროპის კონტინენტი და ამის შემდეგ ეს არის მინიშნება რომ ჩვენ
თითქოს არ უნდა ვიყოთ კანდიდატის სტატუსიც. ამასაც არ ამბობენ თავად ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს წარმომადგენლები. ანუ ამას ამბობენ, ეს არის მინიშნება, მეგობრებო, ჩაატარეთ რეფორმა შექმნით გარემო, რომ მეტი ინვესტიცია იყოს, მეტი კეთილდღეობა, მეტი უსაფრთხოება, რომ საბოლოო ჯამში საქართველოს გაწევდინოს ევროპაში. აი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვხარია კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, ალბათ გასათვალისწინებელია ჩვენი მეზობელი ჩრდილოელი ქვეყანა, რომლის პროპაგანდაც არ არის ჩვენთვის უცხო და მართლა ძალიან მოწყვლადია ქვეყანა. არის თუ არა მოსალოდნელი, რომ ასე თქვა ამხრივ გაძლიერდეს პროპაგანდა რუსული და თუ არსებობს რაიმე საფრთხეები ამხრივ ჩვენი ქვეყნისთვის ახლო მომავალში? მადლობა თემო ამ კითხვისაც. ახლა შენ მედიის წარმომადგენელი ხარ და ჩემზე კარგად მოგიხსენება რა სერიოზული გამოწვევა გვაქვს მანიპულაციასთან დაკავშირებით და პროპაგანდისა ქვეყანაში. რუსული პროპაგანდა მსოფლიო გამოწვევა არის და ჩვენთვისაც არის და ჩვენი ხელისუფლება ნაცვლად იმისა, რომ სამოქალაქო სექტორი იქნება მედია ორგანიზაციები და ექსპერტებთან ერთად რეგულარულად შეკრება ჩაატაროს გეგმები დასახოს, რომ დავძლიოთ, ჩვენ გვაქვს უსერიოზულესი გამოწვევა შიდა დეზინფორმაციისა, ანუ ნებისმიერი პირი, პოლიტიკოსი, სამოქალაქო სექტორის აქტივისტი, მედიის წარმომადგენელი, რომელიც ღია და საჯაროდ აფიქსირებს თავის პოზიციას, მათ შორის ისეთ თემებზე, რომელიც ხელისუფლებისთვის ანუ პოზიცია მიუღებელია, მედიის წარმოუდგენელი დეზინფორმაციული ტალღა. ამიტომ გვაქვს ეს რეალური მოცემულობა და ეს, რა თქმა უნდა, ხელისუფლებასია დამოკიდებული. თუ გვინდა ეფექტურად დაუპირისპირდეთ, პირველად თვითონ უნდა ხელისუფლებამ შეწყვიტოს ეს და შემდეგ ეფექტურად დაუპირისპირდეთ, რომ სხვა მხრივ ნოყიერი ნიადაგი იქნება დეზინფორმაციისათვის. ეს მაგალითია, როგორც ჩვენი ქვეყანა, ასე სხვა ქვეყნები როგორ მუშაობს პროპაგანდა. ამიტომ ხელისუფლებამ უნდა შეწყვიტოს ეს. ეს არის მისი ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ქვეყანაში ჯანსაღი საინფორმაციო გარემო და ველი და არა ისეთი, რომელსაც 24 საათიანი დეზინფორმაციული კამპანია მიმდინარეობს. მადლობა ძალიან დიდი. მე პრინციპში ჩემი ბოლო კითხვა, მადლობა საუბრისთვის, საინტერესო. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენს და ჩვენს თანამოქალაქეებსაც ამ დიდ მიღწევას და ჩვენს მაყურებელსაც მაინც შევახსენებ, რომ ჩვენ გვერდობოდა მედიის ადვოკატირების კოალიციის ხელმძღვანელი მომკა ანტყულაძე. კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის. მადლობა, გილოცავთ თქვენ, თქვენს მენეს მაყურებელს და რა თქმა უნდა, დღეს საქართველოს.